მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას ქართულურ ცივილიზაციას. გადაცემა დღევანდელი არის მეათე რიგით. ჩვენი საუბრის თემა, როგორც მოგეხსენებათ, არის პროტოქართველები, საერთო ქართველური ენა და წარწერები. ჩვენ ამასთან ერთად საუბრობთ ეგეოსური და მონათესავე დამწერლობებზე. თემა წარმოდგენილია იმანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თეორიული და გამოყენებითი ენათმეცნების ინსტიტუტის სამეცნიერო ცენტრი ენა ლოგიკა მეტყველებას მიერ. ჩვენი ნაშრომები კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, გამოქვეყნებულია ჟურნალ ქართველოლოგიაში, რომელიც იბეჭდება ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში და შესაბამისად ამ გვერდებზე მითითებულია ის ნომრები, რომელშიც არის დაბეჭდილი ჩვენი ნაშრომები. ასევე ჩვენი ნაშრომი ქვეყნდებოდა ივანე ჯავახიშვილის სახელობის ისტორიისა და ეთნოლოგიის ინსტიტუტში და მისი კრებული არის ისტორიული ეთნოლოგიური ძიებანი, ნომრებიც მითითებულია ეკრანზე. ეს ნაშრომები ასევე შესაძლებელია თქვენ იხილოთ მითითებულ საიტზე. ეს საიტი არის თქვენს ეკრანზე ჩანს. წინამდებარე გადაცემაში წარმოდგენილია შემდეგი საკითხები. ჩვენ ვისაუბრეთ პირველ საკითხზე. პირველი იყო სამხრეთ ევროპის, წინა აზიისა და კავკასიის უძველესი მოსახლეობისა და ენების შესახებ. მეორე მაკრელების, დოლიონების, ქაშკებისა და მუშკების განსახლების შესახებ. შემდეგი მესამე თემა იყო რეაკიბელეს, კორიბანტებისა და კვირბების კოლხური დამწერლობის შესახებ და ჩვენ ახლა მეოთხე თემაზე ვსაუბრობთ, ეს არის კრეტული იეროგლიფური, ფესტოსის დისკოს, არქალოხორის ცულის, ადაბეკლასის ხაზოვანი და მონათესავე დამწერლობების აღმოჩენისა და შესწავლის მოკლე ისტორია. შემდეგი თემა იქნება ფესტოს დისკოსა და აკლასის ხაზოვანი წარწერების შესახებ და ბოლოს იქნება დასკვნა. ესე იგი ჩვენ წავუროთ დღეს მეცხრე გადაცემა გავიდა და დღეს არის მეათე გადაცემა და ვსაუბრობთ კრეტული იეროგლიფური, ფესტოსის დისკოს, არქალოხორის ცულის, ადაბეკლასის ხაზოვანი და მონათესავე დამწერლობების აღმოჩენისა და შესწავლის მოკლე ისტორია. Der neue Pauli ენციკლოპედიის ოლივიესა და გოდარის მიხედვით კრეტული იეროგლიფური წარწერები ძირითადად აღმოჩენილია კუნძული კრეტის ცენტრალურ და აღმოსავლეთ ნაწილში, აგრეთვე ეგეოსის ზღვის კუნძულებსა და სხვაგან. კრეტაზე აღმოჩენილია თქვენს ეკრანებზე ეს მითითებული ადგილი: კნოსოსი, მალია, ფესტოსი, ჰაგიატრია და არხანესი, ლასითი და სხვა. ხოლო ეგეოსის ზღვის კუნძულები სახელდება კითერა და სამოთრაკი. თქვენ შეგიძლიათ ეკრანზე ნახოთ რუკა, კრეტული იეროგლიფური წარწერების აღმოჩენის ადგილები. ესე იგი კუნძული კრეტის გარდა ასევე აღმოჩენილია კუნძულ კითერა და მეორე კუნძული სამოთრაკი. ამ ადგილებზე არის აღმოჩენილი კრეტული იეროგლიფური წარწერები. ამის გარდა უკანასკნელ ხანებში საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილია კრეტული იეროგლიფური დამწერლობის მსგავსი ცალკეული ნიშნები. ეს მასალა მოთავსებულია გიორგი გიგაურის წიგში. საქართველოს ტერიტორიაზე კონკრეტულად არის ხევსურეთი, თუშეთი, თრუსოს ხეობა, სამცხე-ჯავახეთი და სხვა მრავალი მასალა შეიძლება მალე დაიბეჭდოს, რომ ამ ნიშნებით სავსე არის საქართველოს ტერიტორიაზე არქეოლოგიური მასალა. საქართველოსში აღმოჩენილი დამწერლობის ნიშნები, ესე ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ საუბარს. ახლა გავიხსენოთ წინა გადაცემაში შემდეგი ნაწილი, რომელზეც ჩვენ საუბრობდით. 1927 წელს კუნძულ კრეტაზე მალის მინოსურის სასახლის ნანგრევების არქეოლოგიური გათხრებისას შაპუტიემ აღმოაჩინა მალის ქვის ბლოკი, რომელიც შესრულებულია კრეტული იეროგლიფური წარწერით. მან მეცნიერულად შეისწავლა ეს წარწერა და 1928 წელს დაბეჭდა შემდეგ ნაშრომში. ეს ნაშრომი თქვენს ეკრანზე მითითებულია. მალის ქვის ბლოკის კრეტული იეროგლიფური წარწერას წარმოადგენთ ქვემოთ. ანუ თქვენ ეკრანზე ჩანს მალის ქვის ბლოკი და მასზე კრეტული იეროგლიფური წარწერა წარმოდგენილი.
ეს წარწერა თარიღდება ძველ წეთაღრიცხვის მე-16 საუკუნით, ანუ ქრისტემდე 1600 წლით ადრე. დღეიდან რომ გამოვიანგარიშოთ, ეს წარწერა ესე იგი გამოდის 3600 წლის წინანდელი. ჩვენ ახლა რუკაზე შევხედოთ კუნძული კრეტა და სად მდებარეობს მალია. მალია ეკრანზე ჩანს, მდებარეობს ამ ადგილზე. რუკაზე ჩანს ეს, თქვენ კარგად დააკვირდით და მთავარი ქალაქი კრეტისა ჰერაკლიონი და მათი დაშორება ერთმანეთიდან, ესე იგი ჰერაკლიონიდან დაშორებულია მალია 37 კილომეტრით. 1915 წელს ბერძენმა არქეოლოგმა ხაძიტაკისმა აღმოაჩინა მინოსური ხანის არქეოლოგიური ადგილი, მალის სასახლის ნანგრევები. თქვენ ახლა სწორედ ეკრანზე ხედავთ მალის სასახლის ნანგრევს, რომლის ფართობი, მდებარეობის ფართობი არის 7500 მეტრ კვადრატი. ეს არის საკმაოდ დიდი სასახლე. მალის მინოსური სასახლის მაკეტი დღეს უკვე დამზადებულია და მოდელსაც გაჩვენებთ. ეს არის მალის მინოსური სასახლის მაკეტი, რომელიც გამოფენილია კუნძულ კრეტის მალის მინოსური სასახლის საარქეოლოგიო ადგილას. საინტერესოა იმ დრომ ეს სასახლე არქიტექტურულად, რომელსაც ჩვენ ახლა არ განვიხილავთ, მაგრამ შემდეგში შესაძლებელია რაღაც დეტალებზეც ვისაუბროთ. ჩვენ გავაგრძელოთ დამწერლობაზე. შაპუტიემ, ჰარმანმა, გოდარმა, ოუენსმა და სხვებმა მალის ქვის ბლოკის დამწერლობის ნიშნებს დაუკავშირეს ფესტოსის დისკოს არქალოხორის ცულის წარწერების ნახატნიშნები და აკლასის ხაზოვანი დამწერლობის ნიშნები. კრეტული იეროგლიფური წარწერა ჩანს თქვენს ეკრანზე. რატომ არის მნიშვნელოვანი ეს წარწერები ერთმანეთთან კავშირში რომ იყოს? იმიტომ რომ ფესტოსის დისკოს როგორც წარწერის ნიმუში ერთადერთია, მაგრამ მისი ნიშნები მსგავსი არის და ეს დაკავშირებულია არქალოხორის ცულის წარწერის ნიშნებთან, მალის ქვის ბლოკის დამწერლობის ნიშნებთან და აკლასის ხაზოვანი დამწერლობის ნიშნებთან. და ეს კავშირი იმის მამტკიცებელია, რომ ეს არის ერთობლი, ესე იგი კრეტაზე შექმნილი დამწერლობა, რომელიც სხვადასხვა ტიპი ჩანს თითქოს, მაგრამ გამოიყენებოდა. როგორც ჩვენთან ქართულ დამწერლობის სხვადასხვა სახე გვაქვს წერის სტილზე, ესე იგი წერის ფორმები, ანუ ნიშანი იწერება სხვადასხვანაირად, ასომთავრული სხვა სტილის ნიშანია, ასევე მხედრული და ხუცური. თუმცა ესენი ერთი წარმოშობის ნიშნებია. ასევე ახაც კონსულ კრეტაზე აღმოჩენილი წარწერის ნიმუშები. ამ წარწერებს ჩვენ მოგვიანებით წარმოვადგენთ. დღეს კი გავიხსენოთ რამდენიმე მნიშვნელოვანი გამოცემა. ზემოთ აღნიშნული დამწერლობის შესახებ კვლევითი მასალა წარმოდგენილია შემდეგ გამოცემებში. ეს არის ჰარმანის წიგნი, ძალიან საინტერესო წიგნია. ვინც ამ მიმართულებით დაიწყებს მუშაობას, ეს წიგნი აუცილებლად უნდა ნახოს კვლევარმა. მეორე წიგნი, რომელიც ეკუთვნის ძალიან ცნობილ მეცნიერს გერეთ ოუენს, და ეს წიგნი წარმოდგენილია თქვენს ეკრანზე, ეს წიგნი ორ ენაზეა დაბეჭდილი, ბერძნულ და ინგლისურ ენებზეა. საინტერესო მასალას მოიცავს კრეტული იეროგლიფების აკლასის ხაზოვანი ფესტოს დისკოს არქალოხორის ცულის მალის ქვის ბლოკის წარწერების ნიშნებზე დაკავშირებით და საინტერესო მოსაზრებებია დაფიქსირებული ამ წიგში. 1908 წლის 3 ივლისს კუნძულ კრეტაზე ფესტოში მდებარე მინოსური ხანის სასახლის ნანგრევების არქეოლოგიურ გათხრებისას იტალიელმა არქეოლოგმა ლუიჯი პერნიემ აღმოაჩინა ფესტოსის დისკო და აკლასის ხაზოვანი წარწერით შესრულებული, რომელსაც ჰქვია PH1 თიხის დამტრეული, ესე იგი PH1-ია და ეს არის თიხის დამტრეული ფირფიტა. თქვენს ეკრანზე ჩანს ფესტოსის დისკოს ფოტო და აღმომჩენი ლუიჯი პერნიე. ახლა გაჩვენებთ აკლასის ხაზოვანი წარწერით შესრულებული PH1 თიხის დამტრეული ფირფიტას, რომელიც აქვე იქნა აღმოჩენილი ფესტოს დისკოსთან ერთად.
ახლა ნახოთ სად მდებარეობს კუნძულ კრეტაზე ფესტოსი. თქვენს ეკრანზე გამოჩნდება ეს ადგილი, არქეოლოგიური ადგილი, სამხრეთ ნაწილია კუნძული კრეტის ცენტრალური სამხრეთ ნაწილი, ხოლო მთავარი ქალაქი ჰერაკლიონიდან დაშორებულია დაახლოებით 62 კილომეტრით. ეს მაგისტრალი ჩანს თქვენს ეკრანზე. როგორც მოგახსენეთ, ფესტოსი უფრო ახლოს არის, ესე იგი მისი სივრცე უფრო წარმოდგენილია ლიბიის ზღვასთან. ხოლო ჰერაკლიონი კრეტის ზღვის სანაპიროა. ახლა ვნახოთ ფესტოსის მინოსური ხანის სასახლის ნანგრევები. ეს თქვენს ეკრანზე ჩანს, ანუ ფესტოსი ზეთხედიდან, რომელიც ეს ფოტო აღებულია ჰაიფოტის წიგნიდან და აქვე ჩანს სივრცე სასახლის მიღმა. ეს უფრო ცოტა ამაღლებულ ადგილზე მდებარეობდა ეს სასახლე. უფრო სხვა ხედით დავინახოთ ფესტოსის მინოსური ხანის სასახლის ნანგრევები და დღევანდელი გათვლებით ფესტოსის მინოსური სასახლე დაახლოებით არის 8400 მეტრ კვადრატზე განლაგებული. ამ სიდიდის, ამ ფართობის სასახლე იყო ამ ადგილას აშენებული. ეს უფრო დიდი სასახლეა, ვიდრე მალიის მინოსური სასახლე. ახლა ნახოთ ფესტოსის მინოსური სასახლის მოდელი. აი, სავარაუდოდ ასეთი სასახლე იყო ფესტოსში. თქვენს ეკრანზე ჩანს, რომ ორსართულიანი სასახლეა. ახლა ვნახავთ ფესტოსის დისკოს აღმოჩენის ადგილს. ეს არის საარქივო ადგილი, სადაც აღმოჩნდა ფესტოსის დისკო. მითითებულ ისრის ქვეშ არის წარმოდგენილი ფესტოსის დისკო. ახლა უფრო ახლოს გაჩვენებთ ფესტოსის დისკოს აღმოჩენის ადგილი. ეს არის, როგორც მოგახსენეთ, არქივი, საარქივო ნაწილი, ესე იგი სასახლის ერთ-ერთი საარქივო ოთახი. და ეს საარქივო ოთახი დანომრილია მერვე. და ამ ადგილას აღმოაჩინა ლუიჯი ბერნიემ ფესტოსის დისკო. ფესტოსის დისკო გამომწვარი თიხის რგვალი ფირფიტაა, რომლის დიამეტრი დაახლოებით იცვლება 15.8-16.8 სანტიმეტრი. სისქე არის 1.6 ან 2.3 სანტიმეტრი. წონა დაახლოებით არის 380 გრამი. ფესტოსის დისკოს ორივე მხარეზე გაკეთებულია სპირალის ზოლები, რომლებშიც ვერტიკალური ხაზებით გამოყოფილია 61 უჯრა. ეს უჯრები დაფარულია მკვეთრად გამოსახული 252 ნახატ ნიშნით. ჩვენი კვლევებით აქ კიდევ ჩანს დამატებით ორი ნიშანი. ეს ნიშანი არის, ჩვენ შემდეგში გაჩვენებთ, დასასრულის ნიშანია და ამაზე შემდეგშიც ვისაუბრებთ. ახლა ვნახოთ ფესტოსის დისკო. ეს წარმოდგენილია ჰერაკლიონის არქეოლოგიურ მუზეუმში. ფესტოსის დისკო პირობითად დათარიღებულია ძველ წეთაღრიცხვით 1150-1600 წლებით. პირობითად იმიტომ ამბობენ მეცნიერები, რომ შეთანხმება არ არის ამ დოკუმენტის, ამ წერილობით ძეგლის დათარიღებაზე, მაგრამ ცვლილება ამ დოკუმენტის დათარიღების თვალსაზრისით 1150-1600 წლებით არის წარმოდგენილი. ამ პერიოდში არის ეს თიხის ფირფიტა დამზადებული. ჩვენ ახლა ნახოთ ფესტოსის დისკო ორი მხრიდან არის დაბეჭდილი და ვისაუბრეთ ამაზე ქვემოთ. ფესტოსის დისკოს ამხარე თქვენს ეკრანზე კარგად გამოჩნდება, ორიგინალი და მისი. ახლა ვნახავთ იმ ნაწილს, თუ როგორ არის დაწერილი ნახატნიშნებით ფესტოსის დისკოს ამხარე. ახლა ვნახოთ ფესტოსის დისკოს ბემხარე. ბემხარე გამოჩნდა ახლა ეკრანზე და მისი, ანუ მასზე წარმოდგენილი ნიშნებს გაჩვენებთ ახლა. ეს არის უკვე ფესტოსის დისკოს ბემხარეზე დაბეჭდილი ნახატნიშნები.
Հեսուս դիսկոս դա մոնաթեսավե դամձրլովի շեսախև կոլևի տիմասալը ծարմոտգենլի է շեմդեկ նիշնովան գամոցեմ էպ, շիտա չոն ամ գամոցեմ էպ սեղլավ համդեն մեզ տավասախել էպտ։ Լուջ է պերնիեմ, մեծնին ուղատ չէ իստավոլապ հեստոսիս դիսկոս դա պիեջ էրդի թիխիս պիրպիտեմիս կարե կանիմ խարե, մասալա, ամծած էրդա նիշնեմիս գրապիկ ուլի գամուսախուրը բատա սխալ սագիտխեմի։ Աթաց խրած էրս, Շեմտեք նիշնելովանի գամոցեմը ամսակի տղտան դակավշիրեմի տարիս Հևանսիս նաշրոմի, Հևանսպա իստորի ուր շետարեմիթի մեթոդիտ չէ իստավլա պեստոսիս դիսկոսադա մոնատեսավե հեգե ուսուր դամծրլովատա նիշնեմիս կանմի տար Մետատ անգարիշ կասացևի մուսազրեպեմի, մեծներ ուլի դագվիրովեմի դա տասկրեմի շեմդեք ծիկշի, հեծ իգնիմ ռոգործ ծինագադացեմ աշի մոգախսենետ, որիտոմ իզգեն շետքեմա սկրիպտա մինուա, պիրվելիտոմի ատկենցեքրան Ալեկսանդը դելասետա, կամոյիք ուլիա պեստոս դիսկոս ծարձերթա նախատ նիշնեմիս բեշտիս տեկնիկա, դա մի մարդուլ է, բատա սխոմ նիշնովան սակիտխևի։ Ես ձալի եմ նիշնովան սակիտխիատով պեստոս դիսկոս նախատ նիշնեմի Հոլո շեմտեքի գամոցեմամ, ես արիս աթացխրաս աձցելս, դաբեշտա ռային ախմամ, թավիսի գամոգուլևա, պեստոս զիսկոս ծարձերեմի շեսախև, դա ես նաշրոմիս սագուլիսվո շետեգևի թա ծարմոտգենիլ դա, ես ծարմո տեկսի շեսածլեպելի է այդղնեբա կուրումեպս, խտայեպեպս, կորիպանտեպս, նու ամազ է չույն շեմտեկշից գեկնեբա սավուբարի տետալուրատ։ Պեստուս դիսկոս ծարձերեպիս կուլևատա շորիս ուդավոտ էրցետի մնիշնելովանի գամոցեմ Իտալի ուրեն ասէ, շեմդեքշի, եսեք աթացխրաս ոտխմզատոտ մեծելս իտալի ուրա դայբեջտախոլու, աթացխրաս ոտխմզատոտ մեծելս ինգլիսի ուրի վերսիեց դայբեջտա։ Ամցիքշի գանխիրուլի է դիսկոս սպիրալիս կամուսախվա, Ես դետալևի իմ դենատր թուլի մասալ արիս ամաչույն արշև է խեպիտ, բագրապ մոգլետ մայնց ունդակ վետքատ կենտույսրում, պեստոսիս դիսկոսադամ մոնատերսև է ծարձերևի շեսավլա, դիդի խանի եմ իմ դինարովս, մեծներ ուր մոսազրեպեպս վեղդրոմի դա ամ մոսազրեպեպիս մի խետվիտ, չույն խսնիտ ամովի կիտխավ տպեստոս զիսկոս ծարձերիս նիշնևս, անու իս ամոգ կիտխարում ես է չույն գիսավ ուրեպ շեմ դեկշի, դա չույն գաշիպրուազ Իսետի մարդիվի արիս ծալիր թուլի մեթոդուրի մասալա արիս ծարմոտգենիլի չույն սնաշրոմ էպշի, ամիտոմ թխիստույս չեն չէ իլեպավ տկվատ բիրդաբիրոմ, պեստոս դիսկոս արկալոխորիցուլիս, մալիսկույս բլոգից ծարձերա, ակ
ენაზე და ამ დეტალებზე ჩვენ შემდეგში ვისაუბრებთ. ახლა შევეხოთ თვით ფესტოს დისკოს წერილობით დოკუმენტს, თუ მასთან დაკავშირებით რა მოსაზრებებია გამოთქმული. ჯონ ჩედვიკი წერს, რომ წერილობითი ძეგლი ფესტოსის დისკო მსოფლიოში პირველი ნაბეჭდი დოკუმენტია. ანუ ეს იმდენად მნიშვნელოვანი განაცხადია, რომ შუმერულთან შედარებით, ასევე ეგვიპტურ წერილობით დოკუმენტთან შედარებით, ყველაზე ძველი ნაბეჭდი დოკუმენტია. ანუ შუმერაში და ეგვიპტეში ნაბეჭდი დოკუმენტები ასეთი სახის არ შემორჩენილა. ანუ რა ტიპზეა საუბარი? შუმერულში ნაბეჭდი დოკუმენტები არის, მაგრამ ორივე მხრიდან დაბეჭდილი არ არის და საერთოდ ფესტოსის დისკო დაბეჭდილია როგორც პოლიგრაფიულად, ასე რომ ვთქვათ, პირველი წიგნად არის მიჩნეული. ანუ ყოველი ნიშანი ფესტოს დისკოზე, თიხის ფირფიტაზე, ნოტიო თიხის ფირფიტაზე დაბეჭდილია ცალკეული ნიშნები და არა ერთდროულად. და ამიტომ არის მიჩნეული ფესტოს დისკო მსოფლიოში პირველ ნაბეჭდი დოკუმენტად და მას სწორედ ასევე უწოდებენ პირველ ნაბეჭდ წიგს. პირობითად, რა თქმა უნდა. ლუი გოდარი და გრავირების ხელოვნების ექსპერტები ერთმა დადასტურებენ, რომ ფესტოსის დისკოს ორივე მხარის წარწერის ნახატ ნიშნები კაფიოდ დაბეჭდილია ოქროსგან დამზადებული შტამპების საშუალებით. ეს მასალა ლუი გოდარის ციგშია მოცემული, თქვენ დაწვლებით შეგიძლიათ. ამ შემთხვევაში ჩვენ წარმოვადგენთ მისი იტალიურად და მისი ციგნი, რომელიც არის იტალიურად დაბეჭდილი. რუმპელმა ექსპერიმენტის საფუძველზე დაადგინა, რომ ოქროსგან დამზადებული შტამპით დაბეჭდილი ნიშნები თიხაზე უფრო მკაფიო ჩანს, ვიდრე მაგარი ხის, სპილო ძვლის, რბილი ქვისა და სხვა სახის შტამპებით დაბეჭდილი ნიშნები. თქვენს ეკრანზე სწორედ ეს მასალა არის წარმოდგენილი. მაგალითად, ამ შემთხვევაში არის წარმოდგენილი ხის, მაგარი ხის შტამპებით დაბეჭდილი ნიშნები. ანუ რუმპელმა აიღო ხე, მაგარი ხე და მასზე გამოსახა ფესტოს დისკოს ნიშნები და ამ შტამპით დაბეჭდა თიხაზე და გვაჩვენა ექსპერიმენტის საფუძველზე, რომ მაგარი ხის შტამპით დამზადებული, ანუ დაბეჭდილი ნიშნები უფრო ნაკლებად კაფიოები არიან შედარებით, ვიდრე ოქროს შტამპებით დაბეჭდილი ნიშნები. და აქ ეკრანზე სწორედ ჩანს განსხვავებული, ესე იგი ხის, მაგარი ხის ნიშნები სუსტად ჩანს, სპილოძვლის შედარებით უფრო კაფიო, რბილი ქვისა და ყველაზე მეტად კეთრად, რომელიც ჩანს თიხაზე გამოკვეთილად ნახატ ნიშნები, არის დაბეჭდილი ოქროს შტამპებით. სამეცნიერო კვლევის მიხედვით ირკვევა, რომ ფესტოსის დისკო არის ოქრო დამწერლობის ნიმუში. ჩვენ ამ დეტალებზე ვსაუბრობთ ნაშრომებში და ეს ნაშრომები მითითებულია თქვენს ეკრანზე. ოქრო დამწერლობის ნიმუშზე ჩვენ ვსაუბრობდით, ანუ ბერძნულ წყაროებზე რამდენიმე გადაცემის წინ. ამ დეტალებს ჩვენ ახლა არ გავიმეორებთ, თქვენ შეგიძლიათ წინა გადაცემებიც ნახოთ. ეს ნაწილი ჩვენი კვლევებისა, რომელიც ოქრო დამწერლობის ნიმუშად არის წარმოდგენილი ფესტოსის დისკო, დაბეჭდილია მითითებულ წიგში, მითითებულ ჟურნალში, სამეცნიერო ჟურნალში. ეს არის ქართველოლოგია 2008 წლის 10 ნომერი და იგივე ნაშრომი დაბეჭდილია შემდეგ კრებულში და ამ კრებულს ახლაც გაჩვენებთ ჩვენ. ეს არის ინგლისურ ენაზე დაბეჭდილი ისტორიული ეთნოლოგიური ძიებანი 2008 წლის 10 ნომერია. რა თქმა უნდა, ნაშრომის სრული გაცნობა იმათვის არის საინტერესო, რომელიც ამ დეტალებს იკვლევს ფესტოს დისკოსთან დაკავშირებით. ფესტოსის დისკოს წარწერების შესავლის მიზნით აგრეთვე საყურადღებოა შემდეგი გამოცემები. ეს ივდიუოს ფრანგულად დაბეჭდილი წიგნია და ამ წიგში საინტერესო მასალა ფესტოს დისკოს როგორც წარწერების შესახებ, ასევე მის დაბეჭდის ტექნიკაზე და სხვა საკითხები. შემდეგი ორი წიგს გაჩვენებთ. ეს არის
Jean Pierre Olivier Six, Pestos Disco Shesaheb, the Meure Signi, Saris Davarasi Signi, Pestosi, Hagiatria Dada, Shemdeg Archeologur at Gilromeschem, Sauberbi Quecknebam, Shemdegadatsemepshi. Aris Signi, Balistiris, Romilzaris, Pirveli, Pirvela Daivesta Germanul Enaze, Shemdegshes Itargnam. Inglisurat, das ak sakmaut beuri kargi masala aris mocemuli, Pestosis diskosan dakavshirevit. Kholo kartvelebs shesadzlebelia gaetsnon amkhriv Egeosur damtselobata sistemebs da es tsigni aris professori Lela Chotalishvilis tsigni 2003 tsels aris gamotsebuli, sakmaut beuri masala mocemulia kretul damtselobebis shesakheb. Dak საერთოდ კარგი დაკვირვებები არის აბზეგში წარმოდგენილი. Ვისაც ამხრივ ინტერესი აქვს ეს ციგნიც საკმარისია რომ გაეცნონ ეგეოსურ დამწერლობების მნიშვნელოვან დეტალებს. 1934 წელს კუნძულ კრეტაზე სოფელ არქალოხორში მდებარე გამოქვაბულის გათხრებისას მარინატოსმა აღმოაჩინა ძველი წელთაღრიცხვის მეექვსე საუკუნის არქალოხორის ბრინჯაოს ცული, რომელზეც წარმოდგენილია იეროგლიფური წარწერა. Თქვენს ეკრანზე ჩანს ეს არქალოხორის ცული და ახლა გაჩვენებთ თუ როგორი ტიპის წარწერა არის არქალოხორის ბრინჯაოს ცულზე წარმოდგენილი. Არქალოხორის ცულის წარწერა წარმოვადგენთ ქვემოთ. Აი ეს არის არქალოხორის ბრინჯაოს ცულის იეროგლიფური წარწერა. Თქვენს ეკრანზე ჩანს ნახატ ნიშნებია. ეს ნიშნებიც წარმოდგენილია ფესტოს დისკოს ნიშნებთან ერთად, ანუ ფესტოს დისკოს წარწერის წაკითხვის დროს გამოყენებული მეთოდი ვრცელდება ასევე ჩვენი შექმნილი მეთოდი, ანუ ალგორითმი უბრალოდ რომ ვთქვათ, ვრცელდება არქალახურის ბრინჯაოს ცულის იეროგლიფური წარწერის ამოკითხვისთვის. Მოკლედ რომ ვთქვათ, ფესტოსის დისკო არ არის მხოლოდ ცალკეური დოკუმენტი, ისეთი რომელიც მასში გამოყენებული ალგორითმი არ რომ აღწერდება სხვა დოკუმენტს. Სწორედ ერთ-ერთი დოკუმენტია კიდევ არქალოხორის ბრინჯაოს ცულის წარწერა, რომელზეც ჩვენი ალგორითმი ვრცელდება. იმ წესით, იმ კანონებით იკითხება, როგორც ჩვენ წავიკითხეთ ფესტოსის დისკოს წარწერების ნიშნები და არქალოხორის ცულის იგივე წესით იკითხება. არქალოხორის გამოქვაბულში Marinatos Magret Vagmachina, Zeltetagritskis Betex with the Saugunis Okrusa, the Verskris Sulebi, Romlebs Armodginilia, Aklasis Hazoan, Tamtelovic Chestlebul, Tarzerebi. That consequences Chancellor des Okros Sulim, the Miss Ertet Nazilze, Aris, Tapixerebuli, Rugos Mogarsenet, Ahazoan, Tarzera, Othinishani Aris, Taes Othinishani, Tresuque Guzlev, called Ikit Heba. Da ეს ცნობილი ამის საკითხვა იდამატე ეს ამ საკითხზე ჩვენ შემდეგში ვისაუბრებთ ეს არის ქალღმერთის მატევის ქალღმერთის ანუ ნაყოფიერების ქალღმერთის იდას ნაყოფიერების ქალღმერთის სადმი მიძღნილი ოქროს ცული ნუ ეს წარწერა იდა არის დასახლება უბრალოდ ტოპონიმი თა ფთის სახელი, ხოლო მატე არის დედა. Ეს არ გეგონოთ მატე როგორც ინდოევროპული სახელი, არამედ ეს არის მატების, ანუ გამრავლების, ნაყოფიერების სიმბოლო. Სხვათა შორის ეს სიტყვაც ინდოევროპულშიც მსგავსია, მაგრამ ვერ მოხერხდა ახაზოვანის წაკითხვა, როგორც თქვენთვის ცნობილია ინდოევროპულ ენაზე და ჩვენი თეორიის მიხედვით, ჩვენი მასალის მიხედვით, ჩვენი ალგორითმის მიხედვით ახაზოვანი წარწერებიც იგივე წესით, რაც წავიკითხეთ აკლასის ეს ფესტოს დისკოს წარწერების ნიშნები, არქალოხორის ცულის ნიშნები, ასევე იგივე წესით არის წაკითხული ჩვენ მიერ აკლასის ხაზოვანი წარწერები. Ჩვენ ამაზე საუბარი, რა თქმა უნდა, შემდეგშიც გვექნება დაწვლებით. Და კიდევ მნიშვნელოვანი არქალოხორის გამოქვაბულში ნაპოვნი იქნა მრავალი არქეოლოგიური ნივთი, რომლებზე ჩვენ არ ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში, მხოლოდ ნახავთ თქვენს ეკრანზე გამოჩნდება არქალოხორი ეს დასახლება დღეს და მასთან ახლოს მდებარეობს გამოქვაბული. ეს არის ცენტრალური კრეტა,
და მისი მდებარეობა თავარი ქალაქიდან არის დაახლოებით 32 კილომეტრით დაშორებული. შემდეგი არქეოლოგიური ადგილი და ძალიან მნიშვნელოვანი არქეოლოგიური ადგილი ახსევე გამოჩნდება თქვენს ეკრანზე. ეს არის არხანესი. არხანეში დღესაც არის მნიშვნელოვანი მუზეუმი და ამ მუზეუმში განთავსებულია საკმაოდ დიდი არტეფაქტები მინოსური პერიოდისა. არხანესი ჰერაკლიონიდან დაშორებულია დაახლოებით 16 კილომეტრით. ეხლა ჩვენ ვისაუბრებთ კონკრეტულად აკლასის ხაზოვანი დამწერლობის შესახებ. ჰოიბეკის მოსაზრებით, კრეტული იეროგლიფური დამწერლობის ნიშნებს უკავშირდება აკლასის ხაზოვანი დამწერლობის ნიშნები. და ამაზე საკმაოდ ძლიერი მასალა აქვს მოცემული ჰოიბეკს და მას გამოთქმული აქვს მოსაზრება, რომ ეს არის 31 ნიშანი. ესე იგი, კრეტული იეროგლიფური დამწერლობის ნიშნები და 31 ძლიერ კავშირს ავლენს, ანუ მსგავსებას აკლასის ხაზოვანი დამწერლობის ნიშნებთან. აქ რა თქმა უნდა მოისაზრება ასევე ფესტოს დისკოს ნიშნებიც. 1965-1985 წლებში ლუი გოდარმა და ჟან პიერ ოლივიემ გამოაქვეყნეს აკლასის ხაზოვანი დამწერლობის ნიმუშები, რომლებიც დაბეჭდილია ხუთ ტომეულში. ამ ხუთ ტომეულს ჰქვია შემდეგი სახელი: გორილა. ეს არის აბრევიატურა, ანუ პირველი ასოები წიგნის სახელიდან გამომდინარე. სპეციალური ლიტერატურის მიხედვით, ამ ლიტერატურის მიხედვით, აკლასის ხაზოვანი დამწერლობითი ძეგლების რაოდენობა დღეს შეადგენს 1427 ამ წიგნის მიხედვით, მაგრამ დღევანდელი გათვლით უკვე დამატებულია 55 წარწერაც და ეს ყველა წარწერა პირობითად დღეს უკვე დათარიღებულია ძველ წესთაღრიც 1400-1450 წლებით. ეს არის 3900-3450 წლიწინანდელი დოკუმენტები. ჩვენ სწორედ შემდეგ გადაცემებში ვისაუბრებთ აკლასის ხაზოვანი წარწერების შესახებ დაწვლილებით. დღეს აქ დავასრულოთ საუბარი. მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.